სალამი მეგობრებო, მოკლედ ვემზადები და ნახეთ ჩემი სახე როგორ გამოიყურება. ძალიან კარგად, ლამაზად, რადგან მოვიხმარ პეპტილუქსების ნაკრებს. წავისვი, რა თქმა უნდა, თავიდან ბაობაბას დასაბანი კრემით ჩამოვიბანე კარგად სახე, შემდგომ პეპტილუქსის აი ამ საოცარი თვალის კრემით, შემდგომ ეს დღის რუტინა რა თქმა უნდა, შემდგომ შრატი პეპტილუქსის და ბოლოს დავამთავრე პეპტილუქსის კრემით, რომელიც კარგად კეტავს უჯრედებს, რომ რაღაცა აღარ შევიდეს შიგნით, მოკლედ და ძალიან მიყვარს აი ვარდის ზეთი. მაგალითად მე ეხლა დღეს აი რაც პეპტილუქსებით დავიწყე, მივამატე ვარდის ზეთიც, იმიტომ რომ მე საერთოდ ძალიან გამომშრალი კანი მაქვს, ძალიან, ძალიან, ძალიან და რაღაცა ზეთს ყოველთვის, ყოველ დღე არა, მაგრამ აი კვირაში ორჯერ რაღაც ესე ან შეიძლება სამჯერაც მოვიხმარო ხოლმე და სახე მიწკრიალებს, აი ესე გუშინ მასკაც ხომ გავიკეთე და განახეთ. და ნახეთ როგორ მაქვს სახე. ეხლა კი მაკიაჟზე გადავალ, ამით თავს აღარ შეგაწყენთ, მაკიაჟს სხვა დროს ჩავწერ. ნუ რა თქმა უნდა დაწერილი მაქვს უკვე. წარმატებას მინდა გისურვოთ. მიყვარხართ ყველა.